დააყენეს კიდე შენი ბიჭმეტი საკითხი, მაგრამ სამწუხაროდ. აი, რა არის ცივი? რაღაცა ხდება ძალიან საერთოდ. საცხე, ხო. რეალურად იმასულებას რაღაცალეთ. გეიმერზე დაუჭერი. მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად, ჯერჯერობით მანამ სანამ 19 ნოემბრის შემდეგ არის სამითი გასული, საკრებულო არ არის უფლებამოსილი იმჟელოს საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენებაზე, ამდენად ამის გამო საკრებულოს თომა ვერ იქნება მოწვეული. მეორე საკითხად, რაც მათ კონდათ წამოყენებული ეს იყო უკვე ირაკლი ჩავლეიშვილის არჩევა საკრებულოს თავმჯდომარეს, ეს ჯერ კიდევ უფრო დიდი პარადოქსი არის, იმიტომ რომ მოქმედი კანონმდებლობის ჩვენი რეგლამენტით ყოველფრი ჩავითძე არის ასე თქვა გაწერილი, რომ საკრებულოს თავმჯდომარის გადადგომისა გადაყენების შემთხვევაში მომდევნო უახლოეს მომდევნო სხდომაზე ხდება საკრებულოს თავმჯდომარის არჩევა და არის იმ სხდომაზე. ესე ძალიან რატო ეჩქარება, არ ვიცი, მართლა გითხრა.